ფემინინური ენერგიაც მაგიტო რაღაცნაირად დაიწნეხა და ქალებიც ძალიან მასკულინურები გახვდით და შესაბამისად ჩვენი დროც რაღაცნაირად ისეთი ჩქარი და ისეთი მოთხოვნები წამოვიდა, რომ ძალიან ბევრი რაღაც დამახინჯდა რა და ჩვენმა ეპოქამ აი ეს მოგვიტანა, რომ აი ქალები გახდნენ კაცები და რაღაცნაირად აი თითქოს დისბალანსი მოხდა, ხო? რომ ანუ განა ის რომ ქალმა არ უნდა იმუშაოს და მე მაგას არ ვამბობ, რა თქმა უნდა. უბრალოდ აი ეს ქალურობა დაიკარგა, აი ეს რაღაცა ის ფემინური მხარე დაიკარგა და შესაბამისად აქ როგორ ხდება, იცით თამთა, რომ შენ თუ ამ პოლარობაში გადავარდი, შესაბამისად შენი პარტნიორი ძალავნებურად მეორეში გადმოდის, ხო, იმიტომ რომ ეს როგორ არის, იცი, რომ ერთმანეთზე არის ურთიერთობები მიბმული. და როდესაც და შესაბამისად ამაშიც ძალიან დიდი გონიერებაა საჭირო.